ნახდება თბილისში, მე მეთქვით თქვენ ისით, მაგრამ მე მაინც გეთქვით, თბილისში ხდება შიმშილობა, გაჭირვება, ხაშაღობა, საძაგლობა. დაბა დაიდეთ ყველამ გულზე ხელი, რომ დღეს საქართველო იქცა მოჯამაგირედ. ჩემი ოჯახის წევრი, თქვენი ოჯახის წევრები არის მოჯამაგირეობაში. დღეს საქართველო არ ვითარდება. დღეს დავიდოთ ყველამ გულზე ხელი და ვთქვათ 90-იანი წლების დაქცეული საქართველო ვინ აღადგინა? ა ბაგრატი დაქცეული 1000-სლოვანი ვინ აღადგინა? მოკლედ გეტყვით, თავი რო არ გადკენოთ. ა ზემო აჭარა ვინ აღადგინა? ის აზრები, ეკლესიები ვინ აღადგინა? თქვით სიმართლე. აქ არის თავისუფლება და აქ არის თავისუფალი საქართველოს პრეზიდენტი. მე სხვა პრეზიდენტი არ მეგულება, არც თქვენ. და მოკლედ ვიტყვი, ბოდიში დავზანდი, ბოდიში. დავზანდი. მოკლედ გეტყვით, ყველაფერი ითქვა. მე ბოდიში და ამ ტექნოლოგიებში ვერ კვევი, მაგრამ ერთ რამეს ვიტყვი. რაც არ უნდა შეიკრიბონ და აკეთონ, ერთადერთი გადარჩენა არის მიშას დაბრუნება საქართველოში. სხვა არაფერი და მორჩა. დაჯექი. ტაში დაუყრათ მაში, როცა ჩამოვა საზღვარზე და დავხვდები ჩვენ. მე პირადად ვიქნები მის გვერდი. და კიდევ ერთი. ბოდიში. კიდევ ერთი. ვილოცოთ, ვიშრომოთ, რომ მალე დაბრუნდეს ბატონი პრეზიდენტი იმისთვის, რომ ეს საქართველო დადგეს ფეხს. мама გიორგი რომ შეიწყალოთ უნდა ჩამოხვიდეს მალე. თორე ჩვენი საქმე არის წასული ყოველას. ქვეყნის საქართველოს აღმაშენებელი.